კონსიერჟ თბილისის კამპანიამ ჩვენი ორგანიზაციის ყურადღება თავიდანვე მიიპყრო. კონსიერჟს დაარსების პერიოდიდან ვიცნობთ, ვადევნით თვალს და ყოველთვის პატივისცემას იმსახურებენ. მათ ყოველდღიურად უწევთ უამრავი ადამიანის სურვილის საქმის მოგვარება და შესრულება. მათ ძალიან კარგად იციან, რას ნიშნავს სერვისი. ჩვენ ვერთვებით ამ კამპანიაში და მინდა ჩვენს მივიღოთ წვლილი მასპინძლობის ხელოვნების წარმოჩინებაში და განვითარებაში და დარწმუნებული ვარ, მსგავსი აქტივობები დაეხმარება საქართველოს მასპინძლობის ხელოვნების განვითარებაში.